მოგესალმებით, ხვიარა ვარდების გადარგვის პერიოდი, რა თქმა უნდა, შემოდგომაა ყინვის დადგომამდე. ვისაც გინდათ გქონდეთ უჩვეულო გაზაფხული, შეგიძლიათ მოაწყოთ ეზო ჩვენს მსგავსად. აქვე დავაკონკრეტებ იმას, რომ ნერგები არის სწრაფმზარდი. არ დამავიწყდეს, ნერგის მორწყვა აუცილებელია ზამთარშიც. მარტის თვიდან კი მივაწვდით ნერგებს ვიტამინებს, რომლებიც დღეიდან ჩვენს ნერგებს საჩუქრად მოყვება. მოდით ვუპასუხოთ ყველაზე ხშირად დასმულ კითხვას, გვაქვს თუ არა მიწოდების სერვისი? დიახ, ნებისმიერ მეტრომდე მოგაწვდით 3 ლარად, თბილისში მისამართზე 7 ლარად, რაც შეეხება რაიონებს ფოსტით ან სამგზავრო მარშრუტით. ჩვენი მისამართია გარდაბნის მუნიციპალიტეტი სოფელი კუმისი, გალფის მოპირდაპირედ, პირველი შესახვევი, მესამე სახლი. თქვენ პარალელურად ეხლა ვიდეოკოლაჟით ხედავთ 33 ფერის ხვიარას, უმეტესწილად ყველა სურნელოვანია, ეზოს ყინვა გამძლე. ორჯერ, სამჯერ და ოთხჯერ მოყვავილე. ჩვენს კოლექციებში არ მოიძებნება ისეთი ხვიარას ჯიში, რომლებიც ყვავის მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ. აქვე ავღნიშნავ მის უპირატესობებს ყვავილის სიდიდე არის განსაკუთრებული. გაყვავებიდან ყვავილი საყვავილე დიდი ხნის განმავლობაში ინარჩუნებს ფორმას, არის უმეტესწილად ყველა სურნელოვანი. დანარჩენი დეტალები გავისაუბროთ პირადში, გადარგვასთან, გასხვლასთან, ვიტამინების მიწოდებასთან დაკავშირებით მოგცემთ რჩევებს, რაც სამომავლოდ აუცილებლად დაგეხმარებათ. გთხოვთ გაითვალისწინოთ შესაკვეთად, აუცილებლად ამოწერეთ ხვიარა ვარდის სახელი, აბსოლუტურად ყველას აწერია, ან დასქრინეთ ფოტო და აგვიტვირთეთ მესენჯერში.